Ერთა ეროვნულ ცენტრში ლევ ტოლსტოის უნიკალური წერილი. Არსებობს ვარაუდი, რომ ეს არის დიდი რუსი მწერლის ერთადერთი ხელნაწერი საქართველოში. ცხრაგვარდიანი დოკუმენტი 1896 წლით თარიღდება. ლევ ტოლსტოი ვრცელ წერილს ლიბერალებს წერს. ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა ქრონიკას უნიკალური წერილი მწერლის 191 დაბადების დღესთან დაკავშირებით წარუდგინა. დეტალები და მეცნიერების ვარაუდი ნახეთ მარი კუბლაშვილის სიუჟეტში. Ამ წერილს ხელს ლევ ტოლსტოი აწერს. Ეს არის სავარაუდოდ რუსი კლასიკოსის ერთადერთი ხელნაწერი საქართველოში, რომელიც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საცავში ინახება. Ლევ ტოლსტოი ამ წერილს 1896 წლის 31 აგვისტოს იასნაია პალიანანდან წერს და ლიბერალებს მიმართავს. ცხრაგვარდიან წერილში საუბარია განათლებაზე, გლეხების უფლებებსა და ადამიანის შინაგან სამყაროზე. Ეს არის არაჩვეულებრივი წერილი, დამახასიათებელი ტოლსტოისთვის, საუბარია განათლებაზე, საუბარია საზოგადოების გარკვეულ ნაწილებს შორის ურთიერთობაზე, საუბარია ათას რაღაცაზე და იმ პრობლემებზე, რომლებიც მე-19 საუკუნეში, საუკუნის მეორე ნახევარში ესე იდგა. ქართველი მეცნიერები არ დაუბენ, რომ ეს დოკუმენტი ნამდვილად ლევ ტოლსტოის ეკუთვნის. მკვლევარები ახლა იმის დადგენას ცდილობენ, არის თუ არა რუსი მწერლის ხელნაწერი ორიგინალი. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დოკუმენტის საფუძვლიან კვლევას მალე დაიწყებენ. გატარებულია ნამდვილად კატალოგში, თუმცა მონაცემები არსებობს სხვადასხვა. ერთი ვერსიით ეს არის ორიგინალი, ხოლო მეორე ვერსიით არ არის ორიგინალი. შესაბამისად, ჯერჯერობით ამ ეტაპზე ჩვენთვის მაინც უცნობია, არის თუ არა, კიდევ მეორე, ახლოს დგას ძალიან ტოლსტოის ეპოქასთან, თუმცა არის თუ არა ორიგინალი, დანამდვილებით ამ ეტაპზე ამისი თქმა არ შეგვილია. ანა კარენინა, ომი და მშვიდობა, ამ რომანების ავტორის დაბადებიდან ხვალ 191 წელი გადის. ლევ ტოლსტოისთვის წარმოუდგენელი იყო რუსეთი იასნაია პალიანას გარეშე, სადაც მწერალმა გლეხებისთვის სკოლა დაარსა. ტოლსტოის ბიოგრაფიაში ხვდება საქართველოც. 92 წლიანი ცხოვრების მანძილზე ის დიდ დროს თბილისში ატარებდა. რუსული ხელნაწერების ფონდში სულ 757 დოკუმენტია დაცული. ნიმუშები ძირითადად მე-19-მე-19 საუკუნეები თარიღდება. მათ შორისაა ლევ ტოლსტოის და პეტრე ჩაიკოვსკის წერილები. აქ არის წერილები ქართველი მეფეებისა და მეფეთა ოჯახების, მისი ოჯახის წევრებისა. არის ისეთი წერილები, რომელთა დედნები დღეს დაკარგულია და ამას ასე ვთქვა დიდი მნიშვნელობა აქვს საერთოდ მეცნიერებისათვის. ტოლსტოის ხელნაწერად წოდებულ დოკუმენტს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი მალე ექსპერტიზაზე გააგზავნის. სწორედ ამის შემდეგ დადგინდება, ინახება თუ არა ქართულ ფონდ სასავში დიდი რუსი მწერლის ერთადერთი ხელნაწერი.